საარჩევნო განვითარების სკოლაში 10-დღიანი სასწავლო პროცესი დასრულდა, როგორი იყო პროექტის მესამე წელი. გამრავლდით მოგვემატათ თქვენი სახით 19 მეგობარი პირადად თქვენ დაგიოდით ცესკოს თქვენ უკვე უფრო მეტი წარმოდგენა გაქვთ ჩვენ საქმიანობაზე რას ვაკეთებ ამომრჩეველთა სამოქალაქო ჩართულობის ზრდისა და ახალგაზრდებში არჩევნების პოპულარიზაციის მიზნით დაგეგმილი 10-დღიანი პროექტი დასრულდა. საარჩევნო განვითარების სკოლაში მიღებული ცოდნით მონაწილეებმა შეიძინეს საარჩევნო პროცესის შეფასების უნარები და ქვეყნის დემოკრატიულ პროცესებში ჩართვის მოტივაცია, რაც მომავალში მათი წარმატების საწინდარი იქნება. მოვედი ინტერესით, მაინტერესებდა შიდა სამზარეულო საარჩევნო სიტუაციების, მივდივარ ძალიან კმაყოფილი დიდი ცოდნით. ახალი ნაცნობებით ძალიან კმაყოფილი ვარ თუ იქნება ვთქვათ მომავალ წელს ან თუნდაც ახლა კიდევ რაღაც კურსებით დიდი სიამოვნებით გავივლი კიდევ ერთხელ უფრო მეც მივიღებ ვიცი იმიტომ რომ უკვე მაქვს გამოცდილება ამისი მე ძალიან მაინტერესებდა არჩევნებთან დაკავშირებული საკითხები უშუალოდ კენჭის ხის პროცედურებთან დაკავშირებული საკითხები აქ მთლიანი საარჩევნო ციკლის შესახებ მოგვაწოდა საარჩევნო სკოლამ ინფორმაცია და ძალიან კმაყოფილი ვარ პროექტის საარჩევნო განვითარების სკოლა მესამე წელია, რაც ესტაფონში ხორციელდება. მანსმენელებს საშუალება მისცა შეესწავლათ საარჩევნო პროცესის თავისებურებანი და გაეცნოს სხვა ქვეყნების გამოცდილება, გაეღრმავებინათ პრაქტიკული უნარჩვევები. საარჩევნო განვითარების სკოლა 2018 უკვე დასასრულს მიუახლოვდა ზესტაფონში და მთლიან მთელ საქართველოში ჩვენ უკვე მესამე გამოშვება ასე რომ ვთქვათ საარჩევნო განვითარების სკოლის დღეს უშვებთ რომელიც არის 19 სერტიფიცირებული კურსდამთავრებული ძალიან ნაყოფიერი საინტერესო მუშაობა ჰქონდა ამ 10 დღის განმავლობაში მონაწილეები გაეცნენ ისეთ მნიშვნელოვან თემებს რაც უკავშირდება საარჩევნო პროცესების წარმართვას საარჩევნო ციკლის მიმდინარეობას საარჩევნო პრინციპების და საერთაშორისო აღიარებული საარჩევნო პრინციპების გაცნობას მონაწილეები ერთვებოდნენ ენერჯაიზერებში როლული თამაშები იყო მოკლედ საინტერესო და შემეცნებითი იყო მთლიანად ეს 10-დღიანი პროცესი და მე ვფიქრობ ეს თეორიული ცოდნა უკვე მონაწილეებს გამოადგებათ შემდგომ პრაქტიკულ საქმიანობაში არათუ საარჩევნო ადმინისტრაციაში მონაწილეობის მისაღებად არამედ ნებისმიერი სტატუსით არჩევნებში სხვადასხვა ფორმით ჩართულობასთან დაკავშირებით ინოვაციური პროექტის საარჩევნო განვითარების სკოლა ეს არის ცესკოს წარმატებული ინიციატივა რომლის ფარგლებშიც ახალგაზრდებს საუკეთესო საშუალება აქვთ მიიღონ ცოდნა საარჩევნო პროცესის შესახებ ამ სფეროში დასაქმებული პროფესიონალებისგან შეიძინონ თანამოაზრეები დასაქმნენ საარჩევნო ადმინისტრაციაში და საარჩევნო პროცესში ჩართული მხარეების სხვადასხვა პროექტებში ორ 2016 წელს პარლამენტში მიღებული კანონის შესაბამისად, რომელიც სკოლამდელი აღზრდის სფეროს არეგულირებს, საბავშვო ბაღებში კვალიფიციური, პროფესიულ სტანდარტზე გათვლილი კადრი უნდა მუშაობდეს. შესაბამისი ტრენინგ მოდული დამტკიცებულია და ის აღზრდელ პედაგოგთა გადამზადებას ითვალისწინებს. იცვლება მოთხოვნები, კი, პროფესიონალია, 20 წლის განმავლობაში სტაჟი აქვს, მაგრამ დღევანდელი მოთხოვნები სხვაა, ამიტომ ყველა თანამშრომელი ღამის დარაჯების გარდა ყველა თანამშრომელი უნდა გადამზადდეს, იმიტომ რომ იმ გარეცხვასაც აქვს თავისი წესი, თავისი სტანდარტი, ელემენტური ჯოჯის გარეცხვას, ხო, აუცილებლად საბავშვო ბაღში სხვა მოთხოვნები აქვს და აუცილებლად 2019 წელში გადამზადდება ყველა თანამშრომელი. ტრენინგ მოდული შედგება 33 სესიისგან. თითოეული სესიის ხანგრძლივობა 2 საათია. ამასთან, როგორც ბრძანებაში აღნიშნული ტრენინგ მოდულის შეფასება 100 ქულიანი სისტემით ხორციელდება. მის წარმატებით გასავლელად მონაწილემ 100 ქულიდან 60 უნდა დააგროვოს. გარდა ამისა, უნდა დაესწროს ტრენინგ მოდულის 80%. ამის შემდეგ პირს ტრენინგ მოდულის წარმატებით გავლის დამადასტურებელი სერტიფიკატი გადაეცემა. აღნიშნული ტრენინგ მოდულის გავლა ქვეყნის მასშტაბით 600-მდე აღზრდელს მოუწევს. მათ შორის ზესტაფონის სკოლამდე დაწესებულებებში მოქმედ 72 ჯგუფთან მომუშავე კადრიც იქნება. აღზრდელ პედაგოგის სტატუსს მიიღებენ ჩვენი ამჟამად მომუშავე აღზრდელები
სპეციალური ტრენინგის გავლის შემდეგ და მინიჭებათ აღზრდილ პედაგოგის სტატუსი, სავარაუდოდ ხელფასიც იქნება პედაგოგის შესაბამისი, ამ ეტაპზე ჩაფიქრებული ასე და აღზრდილის თანაშემწეები, რომლებიც ეხლა არ გყავს უმაღლეს განათლებით, იმიტომ რომ არ არის მისი ფუნქცია, არ იყო დასავალდებული არ იყო უმაღლეს განათლების მოთხოვნა, ხო, რადგან მრეცხავს ფუნქციებს ასრულებს და ეხლა დაინიშნება ჩანაცვლება ყველა აღზრდილის თანაშემწე, რომელსაც არ აქვს უმაღლეს განათლება, ჩანაცვლება აღზრდილებით პროფესიონალებით, რომლებიც ასევე გაივლიან ტრენინგს. 2019 წელს უნდა ჩაიდოს ბიუჯეტში თანხა იმისათვის, რომ ყველა ბაღის ყველა პერსონალი გადამზადდეს და გაიაროს თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ტრენინგ მოდულები. ზესტაფონის სკოლამდელ დაწესებულებებს წელს ახალი ზოვრეთის ბაღი მიემატება, რომელიც ნაკადს პირველად მიიღებს. მომავალ წელს კი სამი ახალი ბაღი აშენდება წიფლავაკეში, ქვედა საზანოსა და ძირულაში. მიღებული ინფორმაციით, ახალი საამზრდელო სეზონისთვის ბაღებში ინვენტარს განაახლებენ. მოიმატებს კვების რაციონის კალორიულობაც და მას იოგურტის სახით ახალი პროდუქტი დაემატება. ტრადიციულად იწარმოებს მონიტორინგი ხარისხზე. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა გატარებული ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებისა და საგამოძიებო მოქმედებების შედეგად მიმდინარე წლის ივლისში ყალბის საგადასახადო დოკუმენტების გამოყენებით ხის მასალის უკანონო რეალიზაციის ფაქტზე სისხლის სამართლის პასუხისგებაში მისცეს და დააკავეს 15 პირი. ამ ეტაპზე საგამოძიებო მოქმედებები ტარდება იმერეთის, აჭარის, კახეთის, გურიის, რაჭა-ლეჩხუმის, ქვემო სვანეთის, შიდა ქართლის, სამცხე-ჯავახეთისა და სამეგრელოს ზემო სვანეთის რეგიონებში. ღონისძიებების ფარგლებში ხორციელდება ხეტყის გადამამუშავებელი და ხის მასალის რეალიზატორი საწარმოების საქმიანობის კანონიერების შემოწმება, ასევე რეგისტრაციის გარეშე მოქმედე ხის სახერხი საამქროების გამოვლენა. საქმეზე მიმდინარეობს გამოძიება სისხლის სამართლის 200-მიათი, 192 და 287 პრიმა და 303 მუხლებით. საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლები მთელი ქვეყნის მასშტაბით ინტენსიურად ატარებენ ღონისძიებებს. ხეტყის უკანონო მომპოვებელთა გაყალბებული დოკუმენტების გამოყენებით, ხის მასალის რეალიზატორთა და კანონდარღვევით, მოქმედი ხის სახერხი საამქროების გამოვლენა ხილების მიზნით. ბოლო პერიოდში გაიზარდა ხეტყის უკანონო ჭრის შემთხვევები, შესაბამისად საგამოძიებო სამსახურის საქმიანობა ამ მიმართულებით განსაკუთრებით გააქტიურდა. ამ წლის 26 ივლისიდან საგამოძიებო მოქმედებები ერთდროულად დაიწყო იმერეთის, აჭარის, კახეთის, გურიის, რაჭა-ლეჩხუმის და ქვემო სვანეთის, შიდა ქართლის, სამცხე-ჯავახეთისა და სამეგრელო ზემო სვანეთის რეგიონებში. საგამოძიებო მოქმედებები და ღონისძიებების ფარგლებში მიმდინარეობს ხე მასალის გადამამუშავებელი და რეალიზატორი საწარმოების საქმიანობის კანონიერების შემოწმება. ასევე რეგისტრაციის გარეშე მოქმედი ხის სახერხი საამქროების გამოვლენა.